Ուպա սոսասադիմով միսալ ապավի վաճ ամուտ սաղակաշվում սամ, լոզունգի տտպիլիսիս մերի եստան սաբրոտեստու ակցիը գայի մարդ ակցիս, մոնացիլ էրբիս գանցխադեպիտ բենիվիցիարապիսի ծոցխոսվիս ավուցիլ է ეს არის კორუფციის გუდე, და ის მენი, რომელიც ამ სასადილოებში არის, არანაირად არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ადამიანმა იჩეხოს. ჩვენ ვაპირებთ, სამში ჩავატარეთ აქცია. დღესაც ჩავატარეთ. სხვა ფორმებსაც გამოვიყენებთ იმისათვის, რომ ყოველდღე შევახსენოთ, რომ ის სალაფავი, რომელიც იქ არის, არა? არ შეიძლება ადამიანის ბუნებისათვის და ჩვენ აუცილებლად ჩვენი ბრძოლით მივახსენოთ იმას, რომ სიტუაცია კარგინალურად შეიცვალოს.